ჩვენი საშა, რას ჩვენი ვიჯა? რა გინდა? ჩვენ არ გინდა ეგეთი რაღაცები. არ გინდა დამიჯერე. რა არ ხნა, რა გინდა? შენ ახლა სახურავიდან ჩამოხტომას არაპირებდი? მე? შენ? სახურავიდან? ჰა. რატო რა, გიში კი არა ვარ. აბა რას აკეთებდი ხა? ვარჯიშობდი. ჰე. ვარჯიშობდი. ხო. სახურავზე. რა, კატა ხარ? რატო კატა? ეგება არწივი ვარ. არ ხარ შენ არწივი. არ ხარ. და არ გინდა ეგეთი ვარჯიშები? ჯერ. რა? რადა? ზევიდან მოდიან შესამოწმებლად. ხო და ახლა ჩვენი მთავარი საქმე, არის ბალანსი უნდა დავანთავოთ. მე ერთ კარგ პრემიას გამოგიწერ ჩემო საშა? და მე რამდენიც გინდა? ივარჯიშე და ივარჯიშე. კარგი, კარგი. ხვალ ადრე მოვალ სამსახურში და დავამთავრებ მაგ თქვენს ბალანსს. გამარჯობა ბატონო საშა. გამარჯობა ბატონო ბაიტ. გამარჯობა დევი. ალო. ой. რა ადრესაც უხარ სამსახურში, ცუცუ? ნუ რა ხნა ფუნჩულაბა? წლიური გეგმა დასამთავრებელი, ხომ ისე არა, კომისია მოდის ზემოდან. აა, კარგი, კარგი, მაშინ მე ხელს აღარ შეგიშლი. ოღონ ნესვი წამოაყოლე რა, ცივი. ცივი, ცივი. ნუ. კარგი. აი, დედამაც ძალიან გთხოვა. მოკითხვასაც გიცლის. ჩემგანაც ასევე. საღამომდე. დაკოცე. ჰა, რა დაარ დაამთავრე ბალანსი? ვერ მოვასწარე. ჯო, რას მოასწარე? ვერ ჩარჩი დაბრუნებო რა საქმე? ცუდად გავხდი. ჯო, ცუდად უხარ რა გინდა კრიშაზე? აუ, თავი გამანები რა. დეპრესია მაქვს. საშა, ჯერ ბალანსი დაამთავრე და მე იდეპრესია რამდენიც გინდა. გამარჯობა ბატონო საშა. გამარჯობა ბატონო და მორიგე. მორიგე. რა იყო ბატონო საშა? რა იყო კი არა, გათენდა. და არა მარტო გათენდა. სამსახურის დაიწყო, გაიგე? დილა შვიდომისა ბატონო ალექსანდრე. ხო, კარგად და ჯანმრთელად მოგზავნებით.
მერე, მერე. გოგზანდებით ბატონო. გამარჯო. ხო დედა. დედა გენაცვალო შე. კარგი. Buongiorno. Camargio Galatmo. Tuen, tuen tan? Dir? Oh, enchanté tu mind the minds. Wait me. Hey. Ah! Rachteba! Iseme Guros Mezakhien. ვინც დამიახლოვდება, რა თქმა უნდა. სხვათაშორის მე თქვენ უკვე გიცნობთ. მე მიცნობ? საინტერესოა ეს როგორ? მეც აქ მუშაობ. აქ მუშაობო? ჯერ ერთი კვირაა. ერთი კვირა აქ მუშაობ და მე ჯერ არ გიცნობ? მე ბატონის სანდროს ახალი მდივანი გახლავართ. მე აქეთ. ესე იგი აქ იყოფა ჩვენი გზა, ხო? საინტერესოა დიდი ხნით? როებით. ოხო, ოხო, ოხო. ოჩახ, სანდრო. ბალანსი გააკეთე? ბალანსი? რა მოგივიდა საშა? ხომ ითხარი სამსახურში ადრე მოვალო და ბალანს დავამთავრებ. აა, ბალანსი, ბალანსი. გურო. ადრე კი მოვედი სამსახურში, მაგრამ იცი რაშია საქმე? ჰა? არავით არის სხვა სამშობლოს სხვა საქმე. ბალანსი, ბალანსი და ბალანსია ჩვენი საქმე. ვიცი, ვიცი, მაგრამ აი უბრალოდ ფეხი დამიცურდა და კარს დავეჯახე თავით. აგერ კოპიც მაზის. აგერ? მერე! მერე! იქიდან რომ მოვლენ და შეგვამოწმებენ სამხიარულოდ, შენი კოპი ვანახოთ ბალანსის მაგიერ. მოდერეთ. ოხ, საშა, საშა. ვინ წალობის? შენ ცოტა გამაღლებული ხო? გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა სანდრო, როგორ მიდის საქმეები? არა უშავს. ო, არა უშავს, არა, ჩვენ მჭირდება კარგად. მაშინ კარგად და ძალიან კარგად. აი მომწონს. მოგზანდით. მადლობთ. მიდი და ამშვიდობისა? უკვე შუა დღეა ბატონო საშა. შუა დღე? ჩვენ უკვე მოგესალმეთ ბატონო საშა, მაგრამ თქვენ ყურადღება არ მოგვაქციეთ. როგორც ყოველთვის. დაცრავად. ეს შეგამჩნიეთ. რა მოხდა ბატონო საშა, ბალანსის პრობლემაა? რა ბალანსის? ისმენ. ცუნცუ. მერვა. დრაგინდა. საშიკო. სამსახური და რუმცა მოხვა. საზამთრო, საზამთრო. საზამთრო წამოიღე. საზამთრო არა? ჩაფეებული უშბა ხომ არ გინდა დედაშოს პახმელიაზე? ჰალო? საშიკო, ბიჭო შენ ახარ? ჰო, ჰო, მე ვარ. შენი დედა და შენთან ერთად.
საერთოდ ასე არ ახარდ რა ხდება რა. რაი ხო თუნცუ? ფალასი არ გაგდი? ბურა! მომზადე, ბატონო დავით. ახალი მდივანი? ინესა. ძალიან შრომის მოყვარე. მართლა? უფ! ძალიან სასიამოვნოა. ეს თქვენ? ო. ბატონები ვრეთ, ბატონო დავით. მოხვედრამ, შეხვედრამდე. საშა, ბატონმა გურომ ბალანსზე რა შვებაო? ბალანსი არა? მე თქვენ გაჩვენებთ ბალანს და კაი ცხოვრებას. მომინდომეს აქ ბალანსი. ბალანსი გასაგებია, მაგრამ საღამოხანს კაი რესტორანში კეთილი ადამიანები წაივახშმებდნენ, ჰა? მოგვიანებით რა თქმა უნდა. ბატონო გურო. უკაცრავა ცოტანაში დაგიდა. აი მო საშა. რა ოჩივი მოდი რა. საქმე მაქვს შენთან. ბალანსი გამოიყვანე? მე ვერ გამიყვანე. ვერ გამიყვანე. ბალანსის კარტა ცხოვრებაში სხვა ფუნქცია არ გამაჩნია. შეიძლება ადამიანმა 30 წელი ერთი და იგივე საქმე აკეთოს, ა? რა გაგვიღებს? ნაპატია. ისე სხვა საქმეზე ვიყავი მოსული. ერე! ვილაპარაკე სხვა საქმე. გურო. ო. ადამიანი შეიძლება რომ გაფრინდეს. რა? ადამიანი რო ადგეს და გაფრინდეს. შეიძლება? როგორ გაფრინდეს? სად? რა სად? რა სად და სად მეფრინავს გააჩნია? არა, ვერ გაიგე. აი რო ადამიანი ადგეს, აფრინდეს და გაფრინდეს. შეიძლება? მაიცა რა თუ ზმაღა რა აფრენა, გაფრენა აგიტყდან ისტორიულ შემოწმების დროს. თუ გაფრენა გინდა, იგი დაფილეთ და გაფრინდეს, სადაც გინდა. არა, ვერ გაიგე. აი ესე ვიტყვი, რატომ არ შეიძლება რომ გაფრინდეს, ა? ისე როგორ? პრიორო დაიზახოს და გაფრინდეს, გაფრინდეს, არ შეიძლება? პრიო და გაფრინდეს? ხო. ეთყობაში მართლა მაგრად გლიჯი ამდილი თავი ხო იჩენ? გაგემარჯოს. გურო. გურო. მე სერიოზულად გეკითხები. აღლა შენ ნუ გაადრაგე საქმე. რას მეკითხები სერიოზულად? როდესში ყო ადამიანი დაფრინავდა? დაფრინავენ ჩიტები, კალიები, პეპლები. აუე ფოჩი. და ის აგი ტარაკნები. ტარაკნები. ამით რა გინდა თქვა? ჩვენ რა ტარაკნებზე უარესები ვართ? ადამიანი ხომ შემოქმედების გვირგვინია, გურო. რატომ ვერ უნდა გაფრინდეს ვითომ? ჩვენ ხო გონება მოგცა უფალმა, ბიჭო? კარი რატო ჩაგედე? გეტყვი. ოღონდ ჯერ მიმასვახე. რა დევს აი აქ?
რადებს? რადა? სამყაროში ყველაზე სრულყოფილი ტვინი, რომლის საშუალებითაც ადამიანს სასწაულების მოხდენა შეუძლია. მაშინ რატომ ვერ უნდა გაფრინდეს ადამიანი? ვიპასუხე ამ კითხვაზე. არა, ვერ გაფრინდება მეთქი, მე ესე არ მითქავს. დაბეჯითებით. შეიძლება გაფრინდეს კიდეც. თუ ამას გამოიყენებ, რა საგვირველია? ჩვენ ხო ველოდი ვართ გერგვინი შემოქმედების. ახლა კლად არწივით ვერ შეინავარდებ. მაგრამ დაბალ სიმაღლეებზე. ო! ეხ, გურო, გურო. ფერა ფერიც ვერ გაიგე. რა დღეა? აი ეს კოპი რატომ ასის შუბზე, თუიცი? ზეგან, ხომ მითხარი ფეხი ამის სურდა და კარს დავეჯახეო. კი არ დავეჯახე. აბა, შევეჯახე. შევეჯახე? ხო, როცა დავფრინავდი. რა თქვი? დიახ, ბატონო გურო. დიახ. ტუკ-ტუკ. არის აქვინმე? ახლა შენი. ოიცა! შენი ამბიციების თავი არ ამაქვს. მომისმინე? ამთილით გავარკვიე, რომ თურმე დეპრესია კი არ მაწუხებს. თურმე ფრენა შემძლებია. გავფრინდი ბიჭო, გავფრინდი. ეი, ზაო. ეგ მერე. ფრენისა სიჩქარე ვერ გასაზღვრე და კარს შევეჯახე. შუბლით. აა. ვაუ. რა ვაუ. რა ვავა და ჩემო საშა? რა ვავა და ჩემო საშა? თავიდანვე დიდი სიჩქარე არ უნდა განავითარო. ფენა შენ, ხუმრობა საქმე ხო არ გონია ძმაო? ჯერ უნდა შეეჩვიო. ნაცაფრენ ბილიგზე უნდა აკრიფო ნელ-ნელა. სად რეკავ? ბეჟვალად! თუ გეშინია, კანო გაგიჭია და ბეჟვალად, ოდი, ოდი რა. რა ხდება? რა ხდება? ბეჟვალად, მოწამოდის, კანდება. მოწამი ბატონო და და გეტყვით. წყალი, წყალი. აი, აი წყალი. აი გურო, დალიე წყალი. ბატონო გურო. ა? რა მოგივიდათ? თქვენ არაფერი დაგინახავთ? და რა უნდა დაგვენახა? გურო. ა? მე მქონი გააფრინა. ასე თქვა, ადამიანი დაფრინავსო და მეც ისაო. დავფრინავო? ო? მართალია, რასაც ამბობს. დიახ. არ გჯერათ? არა, რატომ არ უნდა გჯეროდეს? ადამიანისგან ყველაფერია მოსალოდნელი. ბატონო ალექსანდრე, თუ შეიძლება გამომყევით. გთხოვთ. ეგრე არ დარჩე, ბიჭო.
მოვლენ. ეს ორი დღეა სამსახურში ადრე მოვდივ. ო, ეს ბალანსი ყველგან პრობლემაა. კარგი და მე რა? მე მოვედი სამსახურში და გავფრინდი. ჩიტი. აფი. ია. ჩიდი. არჩივი. მერე? რა მერე ბატონო დავით? ეთყობა თქვენ ვერ გაიგეთ რა ვთქვი. გავფრინდი მეთქი, მე გავფრინდი, ადამიანი გავფრინდა. გესმი? მესმის ბატონო ალექსანდრე, შვენივრად მესმის რომ გავფრინდით. მაგრამ მერე რა მოხდა, მე ის მაინტერესებს. ესენი გადამრები. მერე ავდექი და გურუს მოუყევი. გურუს? უი, გურუს კი არა, გუროს მოუყევი. აჰა, ბატონ გუროს. მე კიდე რა არ ვიფიქრე. რა მერე ბატონმა გურო? არაფერი. ეგონა რომ გავგიჟდი და ატეხა ერთი ვაიუშველები. მოვიდე და შუბში ჩაგატო. არა ბატონო და ჩვენ მეგობრები ვართ და მეზობლები. და ეს გურო გათიშული რატო იწვა? აპერკოტი აჯახეთ? არა ბატონო დავით, უბრალოდ შეეშინდა და. შეეშინდა? ხო, როცა ვაჩვენე. ვაჩვენე. როგორ დავფრინავ? აჰა, ყველაფერი გასაგებია. ესე იგი, კოპი იმიტომ რომ კარს დაეჯახე? გურომ კი გასაგებია. გურომ დაინახა თუ როგორ დაფრინავ? ო, რა მოხდა მე? ეგ გუროს უნდა ვკითხოთ. ნახოთ როგორ გადაიტანს. ისე რომ არეყვირა აჯობებდა. ბატონო ალექსანდრე, შეგიძლიათ მეც მაჩვენოთ? გაჩვენოთ? როგორ დაფრინავთ? ძალიან მაინტერესებს. არა, თუ ძნელია? არა, ჩემთვის სულაც არ არის ძნელი, მაგრამ აი თქვენც რომ გული წამივიდეს, აი ეგ ნაკლებად. კი ბატონო. საკმარისია ბატონო ალექსანდრე. დაეშვით ის. რამე ხომ არ იტკინეთ? რკინის ნერვები ქონიათ ბატონო დავით. სამსახური მაქვს ასეთი. ახლა რა საპირებ ბატონო საშა? რას უნდა ვაპირებდე? წავალ ხალხსა ჩვენებ. გონია დაგიჯერებე? როგორ თუ არ დამიჯერებე, როცა თავის თვალით ნახავი? მაინც არ დაგიჯერებე. და საერთოდ რა გინდათ აიტყიოთ აუტკივარი თავი? ვერ გავიგე? რა არის ეს გაუგებარი? ფრენა ადამიანის ნორმა არ არის. რაც ნორმა არ არის, ანომალიური, ანუ არანორმალურია. ხოლო არანორმალურის ადგილი მოგეხსენებათ? მოიცად, მოიცად. მე მგონი თქვენ ვერ ხვდებით, რისი მოწმეც იყავით, აი ეს წუთია. ადამიანს თურმე ფრენა შეუძლია. ფრენა არა და დაბოფხავს. ეს წუთია ყველა მეოცნების ნატურა ახდა. გესმით? მე შემიძლია ყველას ვასამ ფრენა. ფრენის კურსები გავასწრე. ოო. აო. ისო, ბატონო ალექსანდრე. აქ ისეთი ამბებია. არჩევნებზეც რომ არ გინახავთ. აქეთ ტელევიზია, პრესა, მეცნიერები. იქი ჭორები, შარლატანები, რელიგიური უმცირესობა. საუბრობ ძალებთან ურთიერთობის ბრალდება, ეშმაკი, სატანა და რა ვიცი კიდევ, რამდენ სიროფას არ მოგიგონებენ. გინდათ ასეთი ცხოვრება? უკაცრავად პენსიამდე რამდენი დარჩათ? პენსიამდე? იქნებ პენსიამდე მაინც მოგეცადეთ. პენსიონერისგან ნაკლებად გაუკვირდებათ. ნეტავი მოგასმენინათ გვერდიდან. რეებსა ბოდავთ ბატონო დავით. უკაცრავად. თქვენის ბიჭი არა ხართ ზემოუბნიდან.
გიტარის ჟღარაჟღურით რომ აგიჟებდი ჩვენი უბნის გოგოებს და ხამი არ გვაძინებდი. გრძელი თმები დადიოდით მახსოვს და გახიხილი ჯინსები გეცვათ. გამახსენეთ რა მუსიკას უკრავდით? ძირითადად ბიტლს. ბიტლს. დავიჯერე რომ მაგას გასწავლიდათ. The Beatles. Anki როგორ არ ვიხმარო ისტორიული ფრაზა. შენს ბრუტუს. შენც უღალატე თავისუფლების იდეალებს. ხალხები გაიკეთეთ. კაბინეტებში რბილად ჩაჯექით. და ეხლა ჭუასაც გვასწავლით ბიჭებო. რა არის სწორი? რა არა? როგორ მოიქცეს ადამიანი? და როგორ შახკლას ოცნება საკუთარ სულში? არადა რომ იცოდეთ როგორ იმედი მქონდა თქვენი რომ თქვენ მაინც შეცვლით რამის? მაპატიეთ ბატონო დავით, მე წავა და ისე მოიქცევი როგორც უნდა მოიქცეს ადამიანი. მე ტიპრე. კი ბატონო, ეს თქვენი კონსტიტუციური უფლებაა. გეყოთ. კარგად ბრძანდებოდით. ბატონო ალექსანდრე. რა გნებავს? დამეჯერეთ ბატონო საშა. ყველასათვის ასე აჯობებს. ასე რომ თუ კიდევ ვინმე შეამჩნიეთ მსგავსი გადახრა, ურჩიეთ, აუხსენით, განუმარტეთ. მეთოდები თქვენთვისაც ცნობილია. კარგი, რა ძია საშა რა. ლუგანისტით ასე. ძალიან. თუ ასე მოგწონდეს ფრენა, მოდი ჩემთან იქ ერთად ვიფრინოთ კაბინეტებში. თავარია თავიდანვე დიდი სიჩქარეები არაკრიფოთ. ო, ბატონო საშა. გილოცავთ. ესეთი ბალანსი ჩემ ცხოვრებაში არ მინახავს. ში ბატონო გურო. საშა. ა. რა დაგემართა? ხუმშვიდობა ცუნცუ. ხუმშვიდობა, საზამთრო მოვიდა. წამო სახში დაისვენე. დედა! სუფრა გაშალე. არ მშია. ახლავე დედიკო. არ მშია ფუნჩულ. როგორ არ მშია? მთელი დღე სამსახურში ხარ ჩუნცუ. არ მშია და რა ხდება? ფუნჩულ არ მინდა რა. ბალანსი უკვე მიიღეს. ბიჭო, არ დავღუპო. ჩამოდი. უნდა შეიძლება არაფერი არ მომივა. არა, არა. უკვე ისაა. გაჩერე.
ეჯა, ხვალ, ხელფასიკა, ხო გახსო, სადა ხარ, ჩამოდ, ჩამოდ, ხელფასია, ხედა! ეჯა, არ ქნა მაგით, არ გასხდები ფახივი! კაია, არ მომილი ვაფერ, მე კარგია, აი ეს მიჩემია, კეპისები! რიგაი პადლა, დივი ძარიო! ეჯა, არ დაუჯერო მაგას, არ ხარ შენ არცივი! მე, ნუ გეშინია, ნუ, არაფერი არ მოხდება! შვიდობი დაეშვით, ბატონო საშა. რბილად. ხო გეუნებოდი ბიჭო, არ ხარ არწივი მეთქი. მართალი. ვარ. კიდე